წარსული დანაშაული. გახმოვანებულია აჭარა netcom-ის მიერ. Est-ce que Angelica est dans sa maison? Oui, Angelica est dans sa maison. Est-ce que Pierre est derrière le bonhomme de neige? Oui, Pierre est derrière le bonhomme de neige. Est-ce que Marie-Claire est dans le bain? Bonjour, mademoiselle. Comment allez-vous? Est-ce que le chien est dans le jardin? Est-ce que le canard est dans la rivière? Katami gina tutevsi, katami tutevsi. Est-ce que le poulet est dans la ferme? Jackson Brody? სათხარ. კარგად მადლობა, შენ როგორ ხარ? ისევ დროს პლანგა. არა, მე მუშაობ, რა გინდოდა? ბინკი რეინმა დარეკა შენი ნახვა უნდა. მე ვუთხარი რომ შენ დაგავებული ხარ. საქმეთ რომლისთვისაც ნამდვილად გიხდიან. Est-ce que le ciel est bleu? Non. არა, მის დედაც. ოღონდ ლურჯი არა. Pinky, ვინ არქმევს კატას ასე? ვიღაც ავგანიანის გამო არ ქვია ასე. ის კაპიტანი სკოტის კატაა დისკავერიზე. მაინც არასწორია. პირველად სწორედ შავი კატები მიყავთ და მათგან ხელთათმანებს აკეთებენ. შავი ხელთათმანები. დარწმუნებული ხარ რომ დაიკარგა? როგორ გაიგე? გთხოვ, მისტერ ბროდი. წადი და იპოვე ის. გთხოვ, ვიპოვი. მხოლოდ ამას გთხოვ. ვის უნდა დალევა? ჯულია, შენ ხომ ახლა ხანს ისაუზმე. ეს კი ვიქტორის საუკეთესო ღვინოა. ვფიქრობ, მას აღარ დასჭირდება ის. როგორ მოვიქცეთ? დავმარხოთ მამა ჩვენი თუ კრემაცია გავუკეთოთ? ცეცხლს მივცეთ. კარგი. მიდი გამოჩნდი? კარგი რა. თქვენ ჩემ პატარებს ткენთ, მისტერ ბროუდი. როგორ გეკადრება? ძალიან კარგი ოთახია. გარყვნილი მამა. ღმერთო რა საზიზღრობა. უკვე 20 წელი გავიდა რაც დედა მოკვდა, საბრალო კაცმა თავისუფლება მისცა. შეწყვეტა ჯულია. სექსზე გამახსენდა ჰენრი როგორა. შენთან ჰენრიზე არ ვისაუბრებ. ამელია. არ შევხედავ მაგას ჯულია. ლურჯი თაგვი. თავი დამანებე. თავი დამანებე. ამელია.
ამელია, ყველაფერი კარგადაა? შენ მიჯანდა ხარ. მამა ჩვენი 2 დღის წინ მოკვდა. ვიზიარებ თქვენს მწუხარებას. არ ღირს ჩვენა მეთახრფრთოვანებულები ვართ. ლურჯი თაგვი. ლურჯი თაგვი. მოდით კიდევ ერთხელ შევაჭამოთ. მამა თქვენი მოკვდა, თქვენ კი საყვარელ მშობლიურ სახლში შეიკრიბეთ. ხო, ასეა. ეს ისეთ თბილად ჟღერს. ძველი მშობლიური სახლი. ეს არ მიგულისხმია ემოციური ტონის გარეშე უბრალოდ არსებითი და ზედსართავი სახელები ძველი მშობლიური სახლი. მართალია თუ არა? მართალია. უფრო ზუსტად რომ თქვათ მშობლიური სახლი არც თუ ისე სწორია, უფრო მშობლების სახლი. და რაც შეეხება ლურჯი თაგვს, And Blue Mouse. გრძელი, ცხელი ზაფხული იყო. დედა ჩვენ მიერ შექმნილ ქაოსთან ბევრი სასაცილო წესით ცდილობდა გამკლავებას. ოლივია, დედა საყვარელი შვილი. ის ყველა საყვარელი გოგონა იყო. გამარჯობა. შეიძლება ლურჯ თაგვს ვაკოცო. წამოდი გავიდეთ და ვითამაშოთ. წადი, ოღონდ ჩუსტები ჩაიცე. ჩუსტები? რა? შენ ასეთი დეტალები გაიხსენე, რატომ ჩუსტები? ისინიც ვერ იპოვეს. დედა ცუდი პიროვნება არ იყო, მაგრამ დედა დაარვარგოდა. ის უბრალოდ თავს ვერ ართმევდა. და მამა თქვენი? მამა ერთ დროს ნიჭიერი მათემატიკოსი იყო. ის ოჯახს რიცხვებს ამჯობინებდა. ისევ არ წევხარ? ჩვენ ოთახში ძალიან ცხელა, შეიძლება ოლივიასთან ერთად კარავში დავიძინო. არა, ისედაც ბოშებს გავხართ. მიუხედავად იმისა, რომ მათ სავით არ ცხოვრობთ. და დაგთხოვ? ის უბრალოდ სრულყოფილი იყო. ისეთი მშვიდი. ამის შემდეგ ოლივია არ გვინახავს. ჩვენის ყველგან მოვძებნეთ. პატარა კურდღლის ფლოსტები ეცვა, თქვენის უნდა იპოვოთ, გთხოვთ. მას შემდეგ, რაც ოლივია დაიკარგა, ლურჯი თაგვი აღარ გვინახავს. თქვენ ეს ყველაფერი პოლიციას უნდა უამბოთ. მე კი მგონია, რომ თქვენ აქ ბედის წერა მოგიყვანათ, მისტერ ბროუდი. რა სიტყვით? მე ბედის წერის არ მჯერა. მე ვფიქრობ გჯერათ. თქვენთან გულწრფელი ვიქნები, ასეთ შემთხვევაში პირველი 24 საათი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ეს კი დაახლოებით 30 წლის წინ გავიდა, რაიმეს გარკვევის შანსები ნულია. იქნება უბრალოდ ეზო და შემოგარენი და გეთვალიერებინათ. მას არ აინტერესებს ჯულია, თავი დაანებე. ჯულია. ჩემო ლამაზებო. მისტერ ბროუდი, ამდენ ხანს აქ რას აკეთებთ? რა თქმა უნდა, თქვენს კარტას ვეძებ. ვინკის. ეს ჩემი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეა.
შეიძლება რაღაც გითხოთ. მეზობელ გოგონა ოლივიაზე, რომელიც თითქმის 30 წლის წინ დაიკარგა, გახსოვთ? ეს გოგონები ისეთი ველურები იყვნენ. იმ ღამით, როდესაც ოლივია დაიკარგა, არაფერი ხსმენიათ, ან არავინ დაგინახავთ? იქნებ რამე უჩვეულო. მათ მეც დამკითხეს, მაგრამ ბევრი არაფერი ვუთხარი. იცი ეს გოგონები ჩემ ეზოში იპარებოდნენ და ყვავილებს მინადგურებდნენ. ეს მაშინვე შეწყდა, როგორც კი პატარა დაიკარგა. ზოგი ჯირი მარგებელია ვარა? მისტერ ბროუდი. ეს ჩვენი დაკარგული დისკანაა, მისტერ ბროუდი. მიშა. როგორც იქნა გამოჩნდი. დამიბეჭდა ყველაფერი, რასაც იპოვი ოლივია ლენზე. ის დაიკარგა ედინბურგში 91-ში. ანუ იმას ამბობ, რომ ის რეალურად კატა. მისტერ ენდრიუსმა დარეკა სურს იცოდეს თუ გარკვეა რამე მის ბოზანდარაცოლზე. ეს მისი სიტყვები არა, მისის რეინერმა ინვოისი გადაიხადა. ჯერ არ გადაუხდია. შენ მის წარმოსახვით დაკარგულ კატას უკეთვაზე მეტი ეძებ, მას კი ცენტის არ გადაუხდია. შემახსენედები, როცა საკუთარი ბიზნესი გექნება, აზრი რომ გითხო. სანამ ხელფას მიხდი, არაფერი მაინტერესებს და მე დებორა მქვია. დებორა? ოლივია ლენდი. თუ ერთ წუთს გამონახავ. ჯექსონ ბროუდი, პირადი დეტექტივი. ლაპარაკობს დებორა, რით შემიძლია დაგეხმაროთ? ტეო ვაირი. ლორა ვაირის მამა ხომ? საქმე იხურება. უკვე თვეები გავიდა, რაც ის დაიღუპა, პოლიციას კი იდეები ელევა. არ ვარ დარწმუნებული ამაში. მინდა რომ ჩემთვის იმუშაოთ. პოლიცია ამაზე გამოძიებას აწარმოებს, დამელოდეთ. სანამ საქმეს არ დახურავენ. ჩემი ქალიშვილი სასტიკად მოკლეს, მისტერ ბროუდი. ასე უბრალოდ მივიდა ვიღაც კაცი მასთან ქუჩაში. მე ძალიან წუხარ. თქვენ ხომ პოლიციის ოფიცერი არ ხართ? შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ, მისტერ ვაირ, ამ საქმეს ხელს ვერ მოვკიდებ. შევწდი. აქ არ უნდა მოვსულიყავი. ნიფ. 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 ნიფ.
ჯექსონ ბროუდი. არ ვეწევი. ყოველ შემთხვევაში ეს შენ აღარ გეხება. მარლი? კი, რა თქმა უნდა. რატომ? სად მიდიხარ? ადვოკატთან? მეგონა ამაზე მოვრჩით. კარგი, მოვალ. მოგწონს არა? ჯექსონი. არა, ზუსტადაც. ამიტომაც იყავი მის მიმართ ასეთი ანტაგონისტური. მე ყველას მიმართ ანტაგონისტური ვარ. როგორც არ უნდა ყოფილიყო, ის შენ მოგეწონა. მართალია, მას რაღაც ძალიან მომხიბვლელი გააჩნდა. ზუსტად გახსოვს, რომ მოლივია სიმღამით ლურჯით აგვი მასთან ჰქონდა კარავში. რა თქმა უნდა, ის მას ყველგან თან ჰქონდა. მაგრამ თუ მას არ ჰქონდა, ესე იგი, არასწორ კვალს მივყვებით. მას ჰქონდა. მაშინ როგორ აღმოჩნდა მამას უჯრაში? არ ვიცი. იქნება არ ღირს მძინარე ძაღლების შეწუხება. ის ძაღლი არ იყო, ის ჩვენი და იყო. ამელია, რა დაგემართა? მე უბრალოდ ვიკითხე, ჩემი ბრალია. მისთვის უნდა მიმეხედა. ეს არ მეგულისხმია. ის დაბრუნდება, ჯულია. მისტერ ბროუდი მას იპოვის. უგასრავად, მისტერ ბროუდი, შიშობ თქვენ სუარს არ მივიღებ. საიდან გაიგეთ ჩემი მისამართი? მე უნდა ვიცოდე, ვინ მოკლა ჩემი ქალიშვილი. ლორა ძალიან წუხარ შენს პირველ დილას ვერ დავესწრები. ყველაფერი კარგად იქნება. შერილი აგიხსნის ყველაფერს. კლიენტებისგან სადილისთვის დაბრუნდები. იქნებ სადმე გავისეირნოთ. გარგი იქნებოდა. ინჰალატორი არ დაგავიწყდეს. არა. წარმატებები სამსახურში. თუ კითხვები გექნება, მკითხე. მიყვარხარ, მამა. მეც მიყვარხარ, ძვირფასო. ის ჩემი პატარა გოგო იყო. სულ რამდენიმე თვის წინ მას მთელი ცხოვრება წინ ჰქონდა. მინდოდა ოფისში მალე დავბრუნებულიყავი, რომ დავხმარებოდი მოწყობაში. რადგან დაგაგვიანდათ, წეული მატარებელი ცხრის ფარაში გაიჭედა. ეს რომ არა დროულად მივიდოდი და ის ცოცხალი იქნებოდა. რამდენი ხანი დასჭირდება? რა მოხდა? სასწრაფო სადაა? ყველაფერი კარგადაა, ლორა. ზუსტად ამის გამო მიმძიმს ასე. მის ადგილას მე უნდა ყოფილიყავი. მას უკვე ადგილი ჰქონდა აბერდენის უნივერსიტეტში, საზღვაო ბიოლოგიის შესასწავლად. მას მხოლოდ 1 წლის გატარება უნდოდა ჩემს ოფისში, რომ ცოტა ფული ეშოვნა. გამომართვით. თეო, ეს საიდან იშოვეთ? თქვენ ეს არ უნდა გქონდეთ. მე ადვოკატი ვარ, საჭირო კონტაქტები მაქვს. პოლიციამ ყველაფერი გააკეთა ამის გამოსაძიებლად. მათ ხელთ ჩასაჭიდი ვერაფერი იპოვეს. რა გაფიქრებინებთ, რომ მე ამას შევძლებ? კაცი, რომელსაც ყვითელი სვიტრი ეცვა, შევიდა ჩემს ოფისში. ასეთი სვიტერი. სწორედ ასეთი. მან მე მიკითხა. შემდეგ მოკლა ჩემი ქალიშვილი და ისევ გავიდა. თეო, როგორღაც მათ რაღაც გამორჩათ. მე მინდა რომ ეს შენ იპოვა. გთხოვ.
მისი ოთახი მაჩვენე. აქეთ. მე ცოტა მივალაგე, მაგრამ ზუსტად ისეა, როგორც მან დატოვა იმ დილით. His work is almost over. It won't be long. He won't be around. I love my father. He could use some mercy now. Every single one of us could use some mercy now. Every single one of us could use some mercy now. ლენდის ფაილებზე რა ხდება? ინფორმაცია მჭირდება, სად არიან ისინი, ვინც ჩვენება მისცა თუ ისევ სოცხლები არიან. ვერაფრით დაგეხმარების სახლში მივდივარ. ცოტა ადრე ხომ არ არის? არა, პერიქით უკვე მთელი 7 წუთი გადასცდა. It's my half day. ჯანდება. კაკაურობა დაკეტე. ეს ჩემს სამუშაო სახლ-წარაში არ შედის. უკვე შედის. მამა, გამარჯობა. ლიმი, როგორი მოკლეკობა? არ გინდა რეიტუზი ჩაიცვა? არა, მადლობა გადაუხადე. კი. როგორი მატყუარაშვილი მყავს. არა, მამა, არ ვარ მათუარა. კი, იცი საიდან მივხვდი? დაკითხვის ძირითადი ტექნიკა. როდესაც ადამიანები რაიმეს იხსენებენ, მარცხნივ და მაღლა იხედებიან, ხოლო როდესაც რაიმეს იგონებენ, მარჯვნივ და მაღლა. გამოიცანი, შენ რომელ მხარეს გაიხედე? კარგია, ცოლმა მიმატოვა, შვილი მეძავივით იცვამს. წავედით. Pierre est derrière le bonhomme de neige. პიტერი თოვლის კაცის უკან დგას. ძალიან კარგი. თუ ოდესმე საფრანგეთში მოხვდებით და იქ გავიცნობთ ვინმე პიტერს, რომელიც თოვლის კაცის უკან დაემალება, ნამდვილად გაგვეცინება. ყოველთვის ევდიან მუსიკას, რატომ უსმენ? მე ეს მომწონს. ვინც მართავს, ის ირჩევს მუსიკას, კარგი? დედა როგორ არის? კარგად. ერთობა? She getting out and about? ახალ მეგობრებს იძენს? ეს ვინ არის? მას ლორა ერქვა. დაიკარგა? არა. ის მკვდარია. მე კი ვცდილობ გავარკვიო რატომ. სამწუხაროა. ვინმე მოკლა? შიშობკი. შენ ყველაფერს გაარკვევ, მამა. არ ხარ წინააღმდეგი? ამ ადგილას მოკვდა? კი, მაგრამ აქ საშიში არაფერია. გპირდები დიდხანს არ გალოდინებ, მანამდე კი ლამაზი ნახატი დამიხატე, კარგი? სად იდგა ლორა? იქ. უჯრაში ეძებდა რაღაცას. როგორ გამოიყურებოდა მკვლელი? პოლიციას უკვე 100 ჯერ მაინც ავხსენებ. ბოლოჯერ მე მითხარი. ჩვეულებრივად. ჩვეულებრივი კაცი ყვითელ სვიტერში. მან აქ გაიარა. უკვე გითხარი, მისტერ ვაირი აქ არ არის. ის გლაზგოშია შეხვედრაზე.
ხალიჩა სისხლით იყო შეღებილი. შენ მას აქ შემოყევი? ზუსტად მაგ დროს დავინახე, რომ თავს ესხმოდა მისტერ ჰოლდროის. არ ვიცოდი თუ მან დანა ლორასაც დაარტყა. ლორა აქ რატომ შემოვიდა? რას გულისხმობთ? მისი პირველი დღე იყო კაცის შემოდის, რომელსაც ლორასთან არაფერი ესაქმება. არ ვიცი. და როგორი იყო ლორა? მე მას თითქმის არ ვიცნობდი. არა, მაგრამ თქვენზე შთაბეჭდილებას მოახდენდა. ჩაგეტილი, ჩხუმი, ხმაურიანი, როგორი იყო? წყნარი. ცოტათი მორცხვი. Bit shy. მორცხვი. Yet she comes ამის მიუხედავად ის აქ შემორბის ეჩხუბება უცნობს. მამა, ეს სისხლია? It's ალბათ აჯობებს დედას თუ არ ეტყვი. mentioned. დედა, გამარჯობა. კარგი დრო გაატარეთ კი? ჩვენი მათგილას ვიყავით, სადაც ახალგაზრდა გოგო მოკლეს და იქ ყველგან სისხლი იყო. კარგი საკმარისია. ნახვამდის, მამა. გაიქეცი. მკვდარი გოგონა, შენი ადვოკატი რა შვება? იქ რას აკეთებდი? არაფერს. მე ამ საქმეზე მუშაობ, მას არაფერი დაუნახავს. შეხვედრამდე ჯექსონ. მე ვიფიქრე ადვოკატებთან საქმეს მოვჭით. კი, მოვჭით, მაგრამ უცბად რაღაც გაირგვა. რა გაირგვა? მე ხომ ყველაფერზე დავთანხმდი. არაფერი უბრალოდ. ის უნდა დავაძინო, კარგი? შეიძლება ზღაპარი წაუკითხო. კარგი რა, ხომ იცი რომ არ შეიძლება. თუ ხარ. კარგი. სინდისი არ გაწუხებს აქ რომ მოდიხარ. დამპალო. საღამო მშვიდობის. აბა რა გეგონა? მათი ორი კოლეგა შენ გამო დაითხოვეს. ფეხებზე მგიდია. ქალაქში მანიაკი დაიხეტებოდა, ახლა კი ის ციხეშია. შენზე თეორია მაქვს, ჯექსონ. როგორც ჩანს, ჩემზე ბევრს ვფიქრობ. შენ თითქოს ისეთი სასოწარკვეთილი ხარ, მაგრამ შენ პიროვნებაში არის ისეთი რაღაც, რაც ამის უფლებას არასდროს მოგცემს. მასე დეო ამბობს, რომ ვერაფერს ახერხებთ. The old wire. Says you're not getting anywhere. ლორა ვაირის მკვლელობაში ცხვირს ჩაყოფდა, მაგ ცხვირს მოგაჭრე. ისევ ამ საქმეზე მუშაობ. ის ამბობს, რომ კვალი დღითი დღე წივდება. ამ ყველაფერს ხედა, ეს დეო ვაირის ყველა საქმეა გასული 30 წლის განმავლობაში. კვლელი სადღაც აქ არის, მაგრამ ამას დრო დასჭირდება. ნება მომეცი დრო მოგაგებინო და გეხმარო. მოდი. საიდან იცი რომ კვლელი დეოზე ნადირობდა? მან ის სახელით იკითხა. ლორასთან ერთად ვინ არის? ემა დრეიკის სკოლის მეგობარი. შეიძლება ვიღო. არა, რამე ხელჩასაჭიდი მომეცი, ის მაინც მითხარი. როგორი იყო ლორა? არ ხუმრობ ჯექსონ, თავის შორს დაიჭერი ამ საქმისგან. მე უბრალოდ დახმარებას ვცდილობ. ცუდ მდგომარეობაში არასდროს ჩაგაყენებ. ლიცში იმ დეტექტივს ველაპარაკე შენ რომ გითხრე. რატომ აღარ პასუხობს ჩემს ზარს? იმიტომ რომ შენ არასასურველი ბერი ხარ. გამოდის რომ ეს პატიმარი ყველას უცხადებს რომ მან შენი დამოკლა. რა ქვია? სულ ეს არაც ვიცი, ვთხოვე მას რომ წასულიყო ციხეში და ელაპარაკა პატიმართან. იქნებ რამე გაირგვია. მცხვირი არ ჩამოუშვე ჯექსონ, ეს იმდენი ხნის წინ მოხდა. აქ ვერ მოწევ. როდის მან ეწევი? აღარ მახსოვს. 15 წელია. დავიდეთ, ვახშამზე დაგპატიჟებ. შენი ცოლის ნარჩენები დაინტერესებული არ ვარ, ახლა კი დაიკარგე გთხოვ, სახლში მივდივარ. აი კიდე. ოლივია ლენდი. დაიკარგა 30 წლის წინ. იქნებ ცალი თვალით შემახედო მის ფაილებს. არ შეიძლება. რა ჯანდაბისთვის გაინტერესებს და კარგულ გოგონებს აგროვებ? გონი ისევ თავს დაიავადმყოფებ. ავად არ ვიყავი. ხო, აბა რა? გეღოს. კარგი. Land girls, right? ლენდები იყვნენ. ოლივია, ამელია ჯულია, მათი მამა რამდენიმე დღის წინ მოკვდა. და სილვია. ვინ? So what you did? არ იცოდი? Yeah, a few years ოლივიას after გაუჩინარებიდან Olivia's რამდენიმე წლის შემდეგ სილვია მონასტერში წავიდა. And the და მის შემდეგ შენ ისევ ფიქრობ, რომ ამ ქვეყნად ყველაფერი იცი?
რატომ არავინ აქ? იმიტომ რომ არავისთვის გითქვამს. და როდის აპირებდით, რომ სილვიას შესახებ გიამბოთ ჩემთვის? მშვენივრად გამოიყურები, მისტერ ბროუდი. მე ვერ დაგეხმარები თუ თქვენ არ დამეხმარებით. ნუ ხარ უჟმური, ის მთელი თავისი ცხოვრება იმ მონასტერშია გამოკეტილი. უთხარით, რომ მამა თქვენი რა მოგდა. თქმა უნდა, ის ხომ ჩვენი და. იცის, რომ ლურჯით აგვიიპოვეთ. არა, ლურჯით აგვივიპოვეთ, მას შემდეგ რაც მამა ჩვენი სიკვდილის შესახებ შევატყობინეთ. სულ ეს არის? მღვდელი არ იქნება. თუ ხარ მღვდელი გინდოდათ? ეს კანონიერია, შევამოწმეთ. წავედით. ძაღლი რომ ყოფილიყავით, მისტერ ბროუდი, რა ჯიშის იქნებოდით? არც კი ვიცი. კარგი, რა გავერთოთ? ლაბრადორი. გაჩერდი. გაირა. ისე. რამდენი წლის იყო სილვია, როცა მონაზონი გახდა? მე მგონია, რომ მისტერ ბროუდი ინგლისური პოინტერი იქნებოდა. English pointer. რამდენი წლის? ზუსტად მაშინ აპირებდა უნივერსიტეტში ჩაბარებას მათემატიკის სასწავლად. ვიქტორი ბრაზობდა. სილვიას არაჩვეულებრივი წარმოსახვის უნარი ჰქონდა. მან დაგვეჯერა, რომ ბიგი გრძნეული იყო, გახსოვს? ჩვენ ერთმანეთს ვაკეძებდით მის ეზოში შესვლაზე. და როდის დაინტერესდა ის რელიგიით? სილვია ყოველთვის გადაგებდა, მანამდეც კი სანამ ოლივია დაიკარგებოდა. ჟანა დარგი უყვარდა. ის შეპყრობილი იყო ჟანა დარგით. ახლა ურთიერთობა გააქვთ? მე ხანდახან წერ ხოლმე, მე კი ვსტუმრობ ხოლმე. მხოლოდ მაშინ, როცა მუსიკის ხმას ესწრები. მე მსახიობი ვარ, მისტერ ბროუდი. ვფიქრობ, ის უკვე მიხვდა ამას. გერმანული ნაგაზი. თქვენ ცეცხლმოკიდებული სახლიდან გამოგვათრებდით, არა, მისტერ ბროუდი? მინდა რომ ასე ვიფიქრო. თქვენი აზრით, როგორ აღმოჩნდა ლურჯით აგვი მამა თქვენის ხელში? ამისთვის დაგიქირავეთ, მისტერ ბროუდი. თქვენზე ოდესმე უძალადია? სექსუალურად. ჩემ დროში ხელი ჩაყოფა სადა, როცა წილადებს მიხსნიდა. მე ვიკივლე და ისიც გაჩერდა, მას მერე აღარ უცდია. ამელია? სილვია? არ ვიცი. კარგი. წამოდი, ჯულია, ვიშოპინგოთ. მადლობა, რომ დაკრძალვაზე მოხვედი. შეგიძლიათ ამეხმაროთ? რა გინდა რომ გავაკეთო? არ ვიცი. კარგი, აქ დამიცადე და ვბრუნდები. თეო. ჯექსონ. ჩემთვის რამე გაქვს? მხოლოდ თხოვნა. შეგიძლია? ეს გოგონა. ემა დრეიკი, ლორას საუკეთესო მეგობარი. რა შეგიძლია მის შესახებ მითხრა? ბევრი არაფერი. საყვარელი გოგონა ოჯახთან ახლოს იყო. ახლა სად არის? ახლაც ასეა, ხშირად მირეკავს, კითხულობს როგორ ვარ. როგორ ფიქრობ, თეო, შეიძლება რომ ლორა მის მკვლელს იცნობდა? ლორას ჩემი სამსახურიდან ყოველთვის შორს ვიჭერდი. იქნებ მკვლელს შენ სამსახურთან საერთო არაფერი აქვს, იქნებ ის ოჯახის წევრი ან მეგობარი. ჰოლროიდს და შერილს 20 წელია რაც ვიცნობ, ისეთი არავინა, ვისაც ისინი ვერ ამოიცნობდნენ. ის დანა ჩემთვის იყო განკუთვნილი. ლორა უბრალოდ არასწორ დროს, არასწორ ადგილას აღმოჩნდა. როგორ ფიქრობ, ვინ მოკლა ლორა? ვიღაცამ, ვისაც მამამისის სამსახური არ მოსწონდა, როგორ ჩანს.
რთული წარმოსადგენია, რომ დეუს მტრები შეიძლება ხავდეს. ხო, ის ყოველთვის კარგად მიქცეოდა. იმდენად მოგწონს, რომ უფლებას აძლევ ახსოვდეს ლორა ისეთი, როგორიც არასდროს ყოფილა. მგონი მე უნდა წავიდე. ის ფიქრობს, რომ მეგობარი ბიჭი არასდროს ყოლია. მართალიცა. ის ფიქრობს, რომ ისევ ქალწული იყო მის ასაკში. მართლა ასე იყო? I guess. ალბათ. I don't არ know. ვიცი. What a question. და საერთოდ რა კითხვა? ვიცი, რომ გონია ლორას იცავ, მაგრამ სინამდვილეში შესაძლოა მის მკვლელს იცავდე. She wasn't a ქალწული არ იყო. შენ ხომ თქვი, რომ მას ბიჭი არ ყავდა? მართალია არ ყავდა. ეს უბრალოდ ჯოშ პეირლი იყო. მეგობარი. ცოტა მეტი ვიდრე მეგობარი. სიმართლე გითხრა არ მესმის. საერთოდ ეს რატომ გაინტერესებთ? მას არაფერი აქვს საერთო ამ საქმესთან. ის არაფერ შუაშია. მას აკადემიური წელი აქვს შუა ავსტრალიაში. არ გიფიქრია ამის პოლიციისთვის მოყოლაზე? რა აზრი აქვს მას აშკარად არ ჩაუდენია ეს. ამის კი უბრალოდ იმით გასწრებული იქნებოდა, რომ გაეგო ლორას სექსი ქონდა. სად არის ახლა? ისევ იქ არის რამდენადაც ვიცი. კარგი მომისმინეება. თუ რაიმე გახსენდება, ყველაზე უმნიშვნელო დეტალიც კი რამაც შეიძლება გავლენა იქონიოს. ახლა ზუსტად მაგისტროა. I suppose მე there was ვფიქრობ, რომ რაც მისტერ ჯესოპთან იყო. ვისთან? სტენთან, ჩვენ ინგლისურის მასწავლებელთან. ის ყველას მოგწონდა, მაგრამ ლორა მისი რჩეული იყო. we used to go. მანდაღან მის სახლში მივდიოდით და პოეზიაზე ვსაუბრობდით. There was nothing. ისეთი არაფერი. სხვა გოგონებთან იყო რაღაც, მაგრამ ჩვენთან არაფერი. ანუ ამბობ, რომ მას სექსი აქვს მის ზოგიერთ სტუდენტთან? კი, მხოლოდ უფროს კლასელებთან. პოლიციას რატომ არ უთხარია მის შესახებ? სათქმელი არაფერია, უბრალოდ გატაცება. ამაზე ლაპარაკიც კი მეუხერხულია. დარწმუნებული ვარ, ლორას ეს არ ადარდებდა. უამრავ მოსწავლეს მოსწონს მისი მასწავლებელი. არა, მე ეს არ მეთქვამს, რომ ლორას მოსწონდა, ეს მისტერ ჯესოპს მოსწონდა ლორა. დილამშვიდობის. შენა გახალი ხარ. რისი თქმა გინდათ? მას ბევრი სტუმრობს, მაგრამ მათგან მამაკაცი არც ერთი არაა და 20 წელზე მეტისაც არავინაა. ალბათ ხვდებით, რასაც ვგულისხმობ. გვეჩქარება, დედა. ეს გოგონა ხომ არ შეგიმჩნევიათ აქ? მასთან რამე კავშირი აქვს? დიდი მადლობა. როგორ მიდის გამოძიება? უფრო და უფრო ახლოს ვართ, მისტერ ჯესოპ. კარგია. ლორა ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მოსწავლე იყო. მესმის თქვენი. მე მის ერთ-ერთ მეგობარს ვესაუბრე. მან მითხრა, რომ თქვენ ლორა მოგწონდათ. მომწონდა? თქვენ აქ იმიტომ მოხვედით, რომ მე ლორა ვაირი მომწონდა? სიმართლეა. მე პოლიციას ყველაფერი ვუამბე, რაც ვიცოდი. როცა ლორა მოკლეს, მე მეოთხე კლასელებს ენდრიუ მარველს ვუხსნიდი. იქნებ მიამბოთ რა ხდებოდა თქვენს და ლორას შორის დაწვრილებით. მე კი არ ვეტყვი მათ, რომ თქვენ მოსწავლეებთან ერთობით. რა? როგორ ბედავთ? გინდა თქვა, რომ თქვენს მოსწავლეებთან სექსი არ გაქვთ? აბსოლუტურად არა. კარგი, ეს მარტივი გამოსაძიებელია. გინდა ვცადოთ? გეტყვი როგორ მოვიქცევი? შენ მომიყვები დაწვრილებით რა მოხდა ლორა ვაირთან? მე კი ამ ყველაფერს ჩვენ შორის დავტოვებ. სიტყვას მაძლევ? ჭიქა არ გჭირდება არა? მადლობა. როგორ ფიქრობ, ტესტი ამ თავიდან იქნება? მომჟავდი. კარგი რა, ლორა. ემა მითხრა, რომ ეს უკვე გაკეთებული გაქვს ბიჭთან. ახლა კი დროა ნამდვილ კაცთან სადა. ხო, არა. წყეულო ბოზო. შენი. თქვენ სიტყვა მომეცით. გამარჯობა, ლუის. ზუსტად ახლა ვაპირებდი შენთან დარეკვას. სტენ ჯესოპი. ლორას ინგლისურის მასწავლებელი. მას არ მოუკლავს, მაგრამ მის მოსწავლეებთან სექსი აქვს. უთხარი მის დირექტორს, კარგი? კარგი, მადლობა. იორკშირიდან დამირეკეს. და? წუხარ ჯექსონ.
ის ჩრდილო ლუტონის ყველა მკვლელობას აღიარებს, მაგრამ არაფერი ემთხვევა. ის უბრალოდ ავადმყოფი ფანატიკოსია, მაგრამ შენი და არ მოუკლას ძალიან წუხარ. ძალისხმევისთვის მადლობა. ფიქრობ, ნებას მოგცემ, რომ სადილზე დამპატიჟო. მე გიმომეჩვენა, რომ არასასურველი პიროვნება ვიყავი. ასეც არის, მაგრამ შეადა გამონაკლის დაუშვებ. მამა კბილის ჩაგრისი ისევ დამავიწყდა. კარგი. დროებით. რა ერქვა ამ ბიჭს? ჯოშ პეირლი. პეირლი. აქ ასეთი რვა. და მათგან ავსტრალიაში რამდენია? ავსტრალიაში? ერთი. გინდა მისი მეგობარი გახდე? არც ისე. უბრალოდ მინდა რაღაც ვკითხო. და ის ქალი ვინ იყო? ის ქალი არ იყო, ის პოლიციის ოფიცერი იყო. მან სადილზე დაგპატიჟა? იცი, პოლიციის ოფიცრებიც ჭამენ დრო და დრო. Have to eat occasionally, don't we? Come on, Josh Fairley. მიიდი ჯოშ პეირლი, გაიხსენე რამე. ხოლ რის გაკეთებას ვაპირებთ? რისიც გინდა? ზოოპარკში წავიდეთ ან კინოში? Let's go. თუნდაც მონასტერში. We could go to a convent. My heart breaks as you take your long journey. Sylvia. სილვია. მე მქვია დედა მერი ლიუკი. დედო მერი ლიუკ. მოგადიეთ რომ შემოგეჭერით, მაგრამ ოლივიას შესახებ მჭირდება რომ გითხოთ. როგორ ფიქრობთ? ვინ მოიტაცა ის? არ ვიცი. არ ვიცოდი არც მაშინ და არ ვიცი ახლა. თუ მეტყვით რაც გახსოვთ, What you do, დაგტოვებთ თქვენს. I can leave you to you. მე მისთვის ლოცულობდი მთელი ჩემი ცხოვრება. მესმის რომ ეს თქვენთვის ძალიან რთულია და ბოდიშს გიხდით ამისთვის, მაგრამ ჯულიამ და ამელიამ თხოვეს ბოლოჯერ გამომეძიებინა, რა დაემართა ოლივიას, იქნებ სცადოთ გაიხსენოთ. Try. Remember. ცხელი ღამე იყო. ეს ნამდვილად მახსოვს. ოლივია. ოლივია, სად არის თქვენი და? სად არის ოლივია? არ ვიცი. ჯულია? სულ ეს არაც მახსოვს. გთხოვთ აქ აღარ მოხვიდეთ. მთელი ღამე თქვენს ოთახში იყავით? მე ოლივიას სიცოცხლეზე მეტად მეყვარდა. მისტერ ბროუდი. როგორ ფიქრობთ, შესაძლოა რომ ვინმეს ის ძალიან უყვარდა? Someone loved her too much. რას გულისხმობთ? ჯულიამ თქვა? ჯულია, გონი ის მოგწონთ. ის ყველა მამაკაც მოსწონს. მამა თქვენის ჩათვლით? He touched ის მას შეეხო. შეურაცხყოფა მიაყენა. ეს სიმართლე რომ ციყოს მას ღმერთი განსჯის და არა თქვენ მისტერ ბროუდი. და თქვენ შეგხებიათ ის? არა. მე არა. ისედაც საკმარისად არ ვიტანჯებოდით. ამ ყველაფერს თავიდან რატომ უბრუნდებით?
ლურჯი თაგვი. ჯულიამ და ამელიამ ეს მამა თქვენის ნივთებში იპოვეს, მისი სიკვდილის შემდეგ. როგორ აღმოჩნდა მასთან თქვენი აზრით? წარმოდგენა არ მაქვს. რატომ იკეთებიან ყველას განმაშარებით? ფიქრობენ, რომ ასე გვეხმარებიან. სისულელია. ჩუმად. შეიძლება სახლში წავიდეთ. კი, ჩემ სახლში? არა, სახლში. ჩემ სახლში. დედას ნახვა მინდა. კარგი. რა პრობლემაა? მაპატიე დედო, მაპატიე. გისმენ? ამელია და მშვიდი არაფერი მესმის. ნელა ილაპარაკე. ვინ? ვინ მოგდა? რა თქვა სილვიამ ლურჯ თაგვზე? ლურჯ თაგვზე? ბევრი არაფერი. მას არც ისე ძალიან მოვწონარ ხომ? რატომ ფიქრობ ასე? მე არ მომიკლავ ჩემი და. რა იცი რომ მკვდარია? თქვენ ამბობთ რომ არის. არა, მე არაფერს ვამბობ. ნუ ხარ ასეთი მკაცრი. მაპატიე. ყველა ნერვებზე ვართ. მოდი ჩემთან, მოდი აქ. ასე. პატარა გაიძერა. ბინკი ისა? ჩემო ლამაზო. ჩემო პატარა. თქვენ ის იპოვეთ. საერთოდ ის ჩემო ქალიშვილმა იპოვა. მარლი, ეს ბინკია. ჩემ კატას ქვია. ის ალბათ ძალიან მშიერია. რა სიტყვი? მგონი ჯობს აჭამა. მართალია ის ხომ დიდი ხანია გარეთ ეირნობს. მამა შეიძლება კატა მყავდეს. კი, ფიქრობ კატა უნდა გყავდეს. დედას უთხარი. ჯახტი. დაგვიანეთ. გარეთ ვიყავით და დროს კარგად ვატარებდით. მართლა? სად იყავით? ძალიან მაგარი იყო, მონასტერში ვიყავით. მონასტერში? და რა საკეთებდით იქ? მონაზონს ვესაუბრებოდით, რა თქმა უნდა. სხვას რას? სამწუხაროდ სამი მოკვდა, მაგრამ მე მისი კატა ვიპოვე და ეს ქალი ისეთი გახარებული იყო. მამა საკოცა. ნახე? კარგი, შენ გაიქეცი. მე მამას დავამშვიდობები, კარგი? კარგი, ნახვამდის მამა. ნახვამდის პატარა. სამსახური შემომთავაზეს. სად? ახალ ზელანდიაში. აშკარად უარი უთხარი. სინამდვილეში მე დავთანხმდი. მხოლოდ ერთი წლით ასე რომ. ერთი წელი? იმედი მაქვს მარლი ჩემთან რჩება. ნუ მაცინებ საკუთარ თავს ძლებს სუვლი მასე რომ არაფერი ვთქვათ. ვინ ხარ? მე ჯოშ ფეირლი ვარ. ჩემთან საუბარი გინდოდათ. ხო, გუშინ ჩამოვედი ფაქტობრივად დღეს.
თქვენი შეტყობინება მივიღე. რატომ დაბრუნდი? დრო იყო უკვე. პოლიციას ესაუბრე ლორას მკვლელობის შემდეგ. კი, ტელეფონით ოზიდან. სულ რამდენიმე შეკითხვა მაქვს. რატომ არ უთხარი მათ, რომ სექსუალური კავშირი ჰქონდა ლორასთან? მათ ეს არ უკითხავთ. ლორას არ უნდოდა, რომ მამამის გაიგო ამის შესახებ. ამბობდა, რომ უბრალოდ ფლირტის გამო არ ღირდა მისი განაცხენება. ასე იყო? უბრალოდ ფლირტი? ლორასთვის ხო? მისმინე შეიძლება არაფერს ნიშნავს, განაგრძე? ჩვენ მასთან სახლში ვერ მივდიოდით, ნათელია რატომაც. მამა ჩემი კი მღვდელია ტაძარში, ასე რომ უბრალოდ მივდიოდით, სადაც შეგვეძლო. ეს სულ რამოდენიმეჯერ მოხდა, მაგრამ შეგრძნება მქონდა, თითქოს გვითვალთვალებდნენ. ლორა რას ამბობდა ამაზე? ის უბრალოდ იცინოდა. ამბობდა, რომ პარანოია მქონდა. დაიჭერთ მას. და შენ მე დამეხმარები? მე ხომ ახლა ასეც ვიქცევი. მისმინე, გაბრაზების უფლება არ მქონდა. როგორც ლორა ფიქრობდა, მე მხოლოდ გასართობი ვიყავი. მაგრამ ეს მის ჩანთაში ვიპოვე. ეჭვიანობდი? ვიცი, ეს სულელურა ჟღერს. იეჭვიან ადამიანზე, ვინც ლორას ფუმფულა დათუნიას ჩუქნის. ვინა ჩუკა? არ ვიცი. ჯოშ, არა გეფიცები. ვკითხე მას, გაუბრაზდი კიდეს, მაგრამ არაფერი მითხრა. მხოლოდ ის მითხრა, რომ ამათ არ ღირდა. მეც მყავს გოგონა ტეო, მინდა ვიფიქრო, რომ ყველაფერი ვიცი, რაც მის ცხოვრებაში ხდება. მე გთხოვე, რომ ლორას მკვლელი გეპოვნა, შენ კი ამით ბრუნდები. უნამუსო ჭორით. ტეო, მე მხოლოდ ლორა იყო ბავშვი. ახალგაზრდა გოგონა, რომელსაც ის იყო, უნდა გაფურჩკნილიყო. ვინაჩუკა მას დათუნია. არ ვიცი. რამდენადაც ვიცი, თავადაც შეეძლო ეყიდა. ფიქრობ, მის ცხოვრებაში ვიღაც იყო. კაცი, არა. ვიღაც ვინც ვერ იპოვეს, იმიტომ რომ არ ეძებდნენ. მან ლორა ჯოშთან ერთად დაინახა. არა გაჩერდი. ლორა იცნობდა თავის მკვლელს, ტეო. ტეო? ტეო, უბრალოდ დამშვიდი. დამშვიდი. რას უშვებით მას? ჯიბიდან ტელეფონი ამომიღე და სასტრაფოში დარეგე. მიდი ტეო, აიღე ტელეფონი და დარეგე. ხტება? სასტრაფოში დარეგე. გამაგრდი ტეო, ჩემთან დარჩი.
ამ ბარში ყველა კაცი მე ჩალიჩება. წინააღმდეგი ხომ არ იქნებით სასმელი თქვენ მაგიდასთან რომ დავამთავრო. კარგი იყო არა? კი, ნამდვილად გავერთე. მინდა რომ ჩემთვის ვიღაც იპოვო. რა ვქნა? მე ვცადე დარეკვა. შეხვედრა მოვითხოვე, მაგრამ შენმა ასისტენტმა კაცრად მომთხოვა მისთვის მიამბო ყველაფერი, თორემ არ ვნახავდი. ანუ რას ამბობ ეს ყველაფერი? ამაღამ? კი, როგორც უკვე გითხარი, მინდა რომ ჩემთვის ვიღაც იპოვა. არა. ჩემი ისტორია მაინც არც მოისმენს. კი ვაპირებ. ჩემ დასკვია მიშელი, ყველაზე ჭკვიანი გოგონა იყო მთელ სკოლაში. ფეხებზე მგიდია. შენ? ეს შენი მანქანაა? რა? არა. არა. გახმოვანებულია აჭარა ნეტკომის მიერ. And the story continues tomorrow night at 9 on BBC One and BBC One HD. More powerful drama to come tonight when a chance encounter over a broken computer changes lives. Moving on in 25 minutes after the news, which is next. I think I'll just let the mystery be